მოგესალმებით სტუდია დიალოგის მეშვეობით დღეს კვლავ განვაგრძობთ საუბარს აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის შესახებ. კონკრეტულად ჩვენი დღევანდელი შეხვედრა პირველი ბლოკი ეძღვნება პედაგოგიურ ფაკულტეტს. გადაცემის სტუმრები გახლავთ ბატონი მამული ბუჭუხიშვილი, პედაგოგიური ფაკულტეტის დეკანი, ასოცირებული პროფესორი, ასევე ბატონი ვლადიმერ ადეიშვილი, პედაგოგიური ფაკულტეტის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი, ასოცირებული პროფესორი და მოვიწვიეთ სტუდენტიც მარიამ ლანჩავაც. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ და დღეს ტრადიციულად უკვე მესამე სამშაბათია, რაც საუბრობთ ჩვენი აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის შესახებ და ერთ-ერთი ყველაზე ძველი, ყველაზე დიდი ისტორიის მქონე ფაკულტეტის შესახებ ვისაუბრებთ დღეს. ბატონო მამული, გისმენთ. დიდი მადლობა მოწვევისათვის, ყველაფერს გილოცავთ, ძალიან კარგი ტრადიციაში ჩაეყარა საფუძველი, მე ხშირი სტუმარი ვარ ამ ტელევიზიის და ეს მომწონს ეს რუბრიკა განსაკუთრებით, რომ ძალიან კარგია, მადლობა თქვენ ამისთვის, მადლობა ტელევიზიის ხელმძღვანელობას. რაც შეეხება ჩვენს ფაკულტეტს, იცით თქვენ რომ უნივერსიტეტის ისტორია თითქმის საუკუნეს ითვლის და უნივერსიტეტის დაარსების დღიდანვე ჩვენი ფაკულტეტი არსებობდა და დღემდე აგრძელებს ის ტრადიციულად არსებობას. ქვეყნის მასშტაბით პედაგოგიურ ფაკულტეტებს შორის ყველაზე დიდი ფაკულტეტია ყველა დასახელებულ ყველა არსებულ უნივერსიტეტთან შედარებით, რომ ყველაზე დიდი რაოდენობის კონტინგენტი გვაქვს ჩვენ, რომელსაც ყოველწლიურად ვებულობთ და პროგრამების რომ მრავალფეროვანი საკმაოდ ამ მიმართულებით, რასაც მასწავლებლის მომზადების პროგრამა ქვია საერთო ჯამში. ეხლა რას მინდა გაუსვა ხაზი რა პროგრამები მოქმედებს ჩვენთან. ძირითადად ეს არის საბაკალავრო პროგრამა მილევად რეჟიმშია. მხოლოდ შემდეგ ძირითადი ხერხემალი რაც არის ფაკულტეტის ამჟამად ეს არის მასწავლებლის მომზადების 300 კრედიტიანი პროგრამა, ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამა. აქვე გვაქვს ჩვენ სამაგისტრო პროგრამა, რომელიც ახლა ხან გადის რეაკრედიტაციას და ძალიან დიდი პერსპექტივა ჩანს იმისა, რომ ამან კიდევ გააგრძელოს თავისი მოქმედება. ასევე გვაქვს მასწავლებლის მომზადების 60 კრედიტიანი პროგრამა, რომელიც ბაკალავრის ხარისხის მიღებულ, ასე ვთქვათ, აკადემიური ხარისხის მიღებულ პირებს შემდეგ მოამზადებს მომავალ მასწავლებლებად და ისინი სკოლებში შედიან როგორც უფროსი მასწავლებლები. მე მინდა შემთხვევით ვისარგებლო და ბატონი კახა ჩვენთან არის და სტუდენტიც არის მარიამი აგერ ჩვენი შესანიშნავი სტუდენტი. კახა პროგრამის ხელმძღვანელია ორი ამ დიდი პროგრამის და დეტალურად მე კახა გვეტყვის ამის შესახებ. აქვე გვაქვს ჩვენ სადოქტორო პროგრამა ერთობლივი, ეს არის 4 დიდი უნივერსიტეტის ერთობლივი სადოქტორო პროგრამა, ჯავახიშვილის უნივერსიტეტი, ბათუმის უნივერსიტეტი, ჩვენი უნივერსიტეტი და თელავის უნივერსიტეტი, რომელმაც წელს გაიარა აკრედიტაცია და უკვე მიღებაც გვაქვს ამ პროგრამაზე და ეს ფაკულტეტზე მოქმედებს. აქვე გვაქვს პროფესიული პროგრამა, სკოლამდელი ბაგაბაღის აღმზრდელი პედაგოგის მომზადების და ბიბლიოთეკარის. რაც არ იყო წლების განმავლობაში ჩავარდნა იყო, მე ასე ვიცი, ხო? ჩავარდნა არ იყო, მასწავლებლის საბაკალავრო პროგრამა მუდმივად იყო, მაგრამ ეს მრავალფეროვნება ასე არის. მრავალფეროვნება არ იყო, ხო? აი ეს ბიბლიოთეკარის. რა თქმა უნდა, მესამე წელია უკვე ეს მუშაობს, სერიოზულად მუშაობს, საკმაოდ დატვირთვით. შემდეგ ვემზადებით ახლა აკრედიტაციისთვის უკვე სკოლამდელი განათლების, რომელიც წინა პერიოდში იყო, შემდეგ აღარ იყო და ახლა უკვე ვემზადებით ამისათვის და ეს ძალიან კარგი პროგრამა არის, რომელიც ალბათ ბაგაბაღის და სკოლამდელი დაწესებულების აღმზრდელებს მოამზადებს. მასწავლებლის კვალიფიკაციას მივცემ. აუცილებლად მასწავლებლის კვალიფიკაციას მივცემ და ეს ძალიან კარგი არის. პროგრამას ემსახურება დაახლოებით 30 აკადემიური პერსონალი, აქედან 30 აკადემიური პერსონალი და 25 დამხმარე პერსონალი. ახლა პროგრამების გარდა ფაკულტეტზე მრავალფერი ცხოვრება მიდის, ასე ვთქვათ, სტუდენტურიც და აკადემიურიც. იქ მოქმედებს ორი დიდი პროექტი ამჟამად, რომელიც წელს მოვიპოვებთ ჩვენ, ეს არის ერთი USAID-ის საბაზისო განათლების პროექტი, რომელიც იმერეთის რეგიონის კოორდინატორი ჩვენი დეპარტამენტის ასოცირებული პროფესორი გახლავთ. ეს პროექტი გრძელდება 4 წლის განმავლობაში და ახალი სკოლის მოდელის დანერგვას უწყობს სკოლაში ხელს. ახალი სკოლის მოდელი უნდა ეს ჩვენ ფაკულტეტზე ხორციელდება, ყველაფერი ჩვენი აკადემიური პერსონალია ჩართული ამაში. მეც გავხდით ტრენერი, ბატონი კახაც ტრენერია ამ პროგრამის. დირექტორებთან ქონდა შეხვედრა მასწავლებლებთან და ახალი სკოლის მოდელს ნერგავთ ერთ სიტყვით აი ამ მე ვიცი რომ ძალიან დიდი გამოხმაურება აქვს ახალი სკოლის მოდელს და განსაკუთრებული ემოციებით ელოდებიან თვითონ მასწავლებლები. რა თქმა უნდა, აი ახალი სკოლის მოდელის ხელშემწყობი ეს USAID-ის ხელშეწყობით ფინანსდება და იმართება და ძალიან ისეთი მენეჯმენტი ყავს ამას დაუშვათ ცენტრალურ ოფისში, რომ იქ სიახლეების ძებნა არის სულ და აუცილებლად ეს ძალიან სერიოზული პროგრამა, რომელიც ვიხმარებით ჩვენ ამ მიმართულებით ამას.
ყველაზე დიდი მე მიმაჩნია მაგალითად რომ ერთ-ერთი დიდი პროექტი რომელიც ჩვენ ეხლა დავიწყეთ ეს არის გაეროს ბავშვთა ფონდთან თანამშრომლობა UNICEF-ი იცნობს ყველა იცნობს ცნობილი პიროვნება არის ჩვენს ქვეყანაში უკვე ღასან ხალილი დოქტორი რომელიც გაეროს მისიის ხელმძღვანელია საქართველოში ბავშვთა უფლებების დაცვის საკითხებში ჩვენ დავაფუძნეთ ამიერკავკასიაში პირველი წერეთის უნივერსიტეტში და კერძოდ ჩვენ ფაკულტეტთან ბავშვთა უფლებების ცენტრი სულ ახლახან მოიპოვეთ საკმაოდ დიდი პროექტს კიდევ ვახორციელებთ იქ რომელსაც აფინანსებს ნორვეგიის საელჩო და ბავშვთა უფლებების ცენტრთან ცოდნის ცენტრი დავაფუძნეთ რომელიც მოემსახურება როგორც სკოლებს ასევე სკოლამდელ დაწესებულებებს მასწავლებლებს უნივერსიტეტის თანამშრომლებს პროგრამებში მოვახდენთ ჩანერგვას დანერგვას ასე ვთქვათ აი ამ ბავშვთა უფლებებისას ძალიან თანამშრომლობთ კარგად უნივერსიტეტის სამართალმცოდნეობის სპეციალობასთან ესე იგი ადამიანის უფლებათა დასავლეთ საქართველოს ოფისთან კარგადონი მადონა ვასილაძე ყავს ამაში ჩართული და არაჩვეულებრივი არა დიდი პროფესიონალი და დიდი შენაძენია ეს ჩვენი ფაკულტეტისთვის და ჩვენი უნივერსიტეტისთვის და ერთ სიტყვით ესე იგი ესეთი ისა გვაქვს მე მოკლედ ეხლა ბევრს აღარ გავაგზავნებ რომ მადონა კახას მინდა განსაკუთრებით თხოვო ესეთი სიტუაცია რომ ესე იგი აი ამ პროექტის ფარგლებში ჰარვარდის უნივერსიტეტის მოდელზე ვაწყობთ ერთ-ერთ აუდიტორიას რომელიც თვითონ გაეროს ბავშვთა ფონდმა შემოგთავაზა. რას მიეძღვნება ეს აუდიტორია? ეს იქნება სტუდენტებისათვის თანამედროვე უახლეს ტექნიკით აღჭურვილი, სადაც შეიძლება გაიმართოს, თქვათ, კონფერენციები, შეიძლება ჩატარდეს სალექციო მუშაობა, შეიძლება ჩატარდეს სიმპოზიუმები და ასე შემდეგ. ერთ სიტყვით ჰარვარდის მოდელი შემოგთავაზა თვითონ აფინანსებენ, თვითონ შეიძენენ ტექნიკას, თვითონ ჩატარდება ყველაფერი და ამას მივახცევთ ალბათ ჩვენ და მომდევნო პერიოდში ნორვეგიის საელჩო გვიკეთებს ამას. ეს დაახლოებით რამდენ ხანში იქნება? ეს იქნება ალბათ მაისის ბოლოს სარემონტო სამუშაოების დავამთავრება, სადღაც ანუ ახალი სასწავლო ახალ სასწავლოზე უნდა გაიხსნას და მოგიწევთ დიდი სიამოვნებით. დიდი მადლობა. დიდი სიამოვნებით მოგიწევთ. თქვენი ტელევიზია ხშირად იყო ჩვენთან, როდესაც ჩვენ ყოველ სისტემატიური შეხვედრები გვაქვს ამ მიმართულებით, პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომიტეტისთან ბატონი მიხეილ სარჯველაძე ბრძანდებოდა სულ რაღაცა 2 თვის წინ ჩვენთან, ბრძანდებოდა თქვენი ტელევიზია იქ და აი ამ ყველაფერს ჩვენ მივიტანთ სტუდენტებამდე და სტუდენტებიც არიან ამაში ჩართული, აქტიურად არიან ისინი ჩართული. კიდევ ერთი მინდა ჩემო კარგო დავამატო და ამით მე დავამთავრებ მოკლედ ფაკულტეტის წარმოდგენას და წარდგენას ასე ვთქვათ. ესე იგი ეხლა ჩვენ ვიცით რომ ჩვენი ფაკულტეტი ერთადერთი ფაკულტეტია სადაც მასწავლებლის კვალიფიკაციის მინიჭება ხდება. მასწავლებლის კვალიფიკაცია შეიძლება მიანიჭო მხოლოდ და მხოლოდ პედაგოგიურ ფაკულტეტზე ან განათლების ფაკულტეტზე. ეს არის ჩვენ ვართ ამის სამართალი მემკვიდრე პედაგოგიური ინსტიტუტის თავისდროინდელი ასე ვთქვათ. და როდესაც მასწავლებლების უფლება უნდა ნებისმიერ სპეციალობის კურსდამთავრებულს მან უნდა ჩააბაროს ეროვნული გამოცდა საგანი. შემდეგ მოვა ის 60 კრედიტიან პროგრამაზე ჩვენთან. მაგრამ აი ამ საგნის ჩაბარებისთვის უახლოეს პერიოდში უახლოეს მომავალ წელს უკვე დაემატა ის საგანი ჩასაბარებელი არა მარტო სპეციალობა, არამედ პედაგოგიკიდან დიდაქტიკა. ამის მოდულიც გავაკეთეთ ჩვენ უკვე და ის ხალხი ვინც მასწავლებლობას მოინდომებს, მაგალითად ინჟინერი, მაგალითად ეკონომისტი, მაგალითად ფილოლოგი, ბაკალავრის ხარისხი ვისაც აქვს, მან დიდაქტიკა რომ ჩააბაროს, ეს ყველაფერი ამ აკრედიტირებულ, ასე ვთქვათ, პროგრამაზე უნდა გაიაროს ჩვენთან და მერე ჩააბარებს იმ ეროვნულ გამოცდას და მერე მოbrunდება ისევ ჩვენთან, რომ ერთი წელი ისწავლოს. აი ეს არის მოკლე სურათი, ასე ვთქვათ, ჩვენი ფაკულტეტის, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს, ძალიან დიდი იმედი მაქვს მე, რომ ამას ჩვენ კიდევ გავაფართოებთ რა, ბევრ რაღაცებს ვფიქრობთ იქ. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას უთხრა. ჩემი წინამორბედია ბატონი გახა დეგანი იყო 8 წლის განმავლობაში, მან ჩაუყარა ამას ყველაფერს საფუძველი. მე ახლა ვაგრძელებ აგერ 2 წელია და 2 წელია მოხდა. ერთობლივად. ერთად რა თქმა უნდა, ერთად არაფერი ჩემი საკეთებელი და თქვათ ხარისხის საკეთებელი საქმეც საცალკე არ არსებობს. ჩვენ ერთი საქმე გვაქვს საკეთებელი და ამ ერთ საქმეს ვაკეთებთ ერთად და სტუდენტებთან, კოლეგებთან, თანამშრომლებთან ერთად განაწილებული გვაქვს ეს ფუნქციები და ასე რომ სტუდენტებისთვის მე ვფიქრობ რომ ძალიან კარგი გარემო არის შექმნილი და კიდევ ამაზე შემდეგ სტუდენტებთან რომ გადავალ და შემდეგ თქვენს მოგწოდებით. დიდი მადლობა და ბატონ კახას ვთხოვოთ რომ აი დეტალურად პროგრამებზე. კახა ვლადიმერ როგორ მოხდა სატელევიზიო. ბატონო ვლადიმერ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და საინტერესოა ეს ფაკულტეტი იმ მხრივ რომ განსაკუთრებით დიდი მოთხოვნაა.
ნებისმიერ წელს, ნებისმიერ ეპოქაში, ნებისმიერ საუკუნეში პედაგოგიკა საქართველოში განსაკუთრებით და ძირითადად რაღაც ისეთი პერიოდი იყო, როდესაც მანდილოსნები უფრო აქტიურად იყვნენ, ხო, ჩართულები, გოგონები. რა ხდება ახლა? რა ტენდენცია, როგორ გრძელდება და აღნიშნა ბატონმა მამულიმ, რომ ცდილობთ თანამედროვე ყველანაირი შესაძლებლობა სტუდენტს მიეცეს სწავლის პროცესისა, რათა დარჩეს აკაკი სახელმწიფო უნივერსიტეტში. გარდა იმ ტრადიციებისა, იმ სახელისა და იმ ეგრეთ წოდებული ისტორიისა, რატომ უნდა ჩააბაროს ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტმა, თუ კი მას პედაგოგიკური ფაკულტეტი სურს რომ დაასრულოს? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მე მოკლედ მოგახსენებთ ფაკულტეტზე არსებული პროგრამების შესახებ და იმ თქვენს კითხვას პირდაპირ გავცეთ პასუხი, თუ რატომ უნდა ჩააბაროს ჩვენს ფაკულტეტზე და აირჩიოს ის პროგრამები, რომელსაც ჩვენი ფაკულტეტი სთავაზობს ჩვენს აბიტურიენტებს და ჩვენს საზოგადოებას. პირველი დავიწყებ როგორც ბატონმა მამული ბრძანა ამ ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამით, რომელიც უკვე მესამე წელია, რაც ხორციელდება და ჩვენი უნივერსიტეტის საამაყო შემიძლია ვთქვა, რომ მთელ საქართველოში პირველი იყო ჩვენი უნივერსიტეტი, ვინც წარადგინა ეს პროგრამა, პირველი ჩვენი ვიყავით ამ პროგრამაზე. და რას მოიცავს ეს 300 კრედიტიანი პროგრამა? თქვენ მოგეხსენებათ, რომ ძირითადად პროგრამები არის 240-დან 4 წლიანი, რომელიც ღებულობს ბაკალავრის აკადემიურ ხარისხს. ესეთი პროგრამა ჩვენც გქონდა დაწყებით განათლებაში და უკვე ბატონმა ბრძანა მე-4 კურსია და მილევად რეჟიმშია და წელს დაასრულებს და უკვე ახალი პროგრამა მოდის. და რა არის ეს პროგრამა? ეს არის ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამა და ამის კურსდამთავრებული ღებულობს განათლების მაგისტრის აკადემიურ ხარისხს და დაწყებით საფეხურის მასწავლებლის კვალიფიკაციას. თან ამავე დროს რა არის? იმ 200 ბაკალავრს ვინც დამთავრებდა ჩვენთან ჰქონდა პირველი მე-4 კლასში საგანთანჯგუფის სწავლების უფლება, ეს იყო ქართული, მათემატიკა, ბუნება. ამ 5 წლიანი პროგრამის კურსდამთავრებული, ანუ 300 კრედიტიანი პროგრამის კურსდამთავრებულს არის პირველი მე-4 კლასის კომბინირებული მასწავლებელი ქართული, მათემატიკა, ბუნება და პლუს ერთ-ერთი საგნის ან ქართულის, ან მათემატიკის, ან ბუნების მეტყველების უკვე მე-5 მე-6 კლასის მასწავლებელი თან უფროსი მასწავლებელი. თავარი სიახლე ეს არის. ხო, აი თავარი სიახლე ეს არის, რომ მას აღარ ჭირდება უკვე იმის საგნის გამოსთი ჩაბარება, უნარების და ასე შემდეგ, აქედან უკვე შედის ის მომზადებული და სრული შემთხვევაში ის სკოლაში როგორც კი დაიწყებს მუშაობას, უაქტიურდება უკვე უფროსი მასწავლებლის სტატუსი. აი ამ და ბევრი რაღაც ნიუანსები არის, მიმზიდვე რომ დროში არ მინდა რომ გავწელო ძალიან, ჩვენ გქონდა შეხვედრა და დეტალურად აუხსენეთ ყველაფერს, ეს დევს ჩვენ საინფორმაციო გვერდზე უნივერსიტეტის და არის ძალიან ყველაზე დიდი მიღება, ასე ვთქვათ, ჩვენი საგანმანათლებლო სივრცეში ჩვენს ფაკულტეტს აქვს 200 ადგილს აცხადებთ ყოველ წელიწადს და სულ კონკურსი არის ამ 200 ადგილიდან 180 არის დაფინანსება და იმას უნდა მივაქციოთ ყურადღება რომ სახელმწიფო აფინანსებს ამ ჩარიცხულ სტუდენტს და ასე რომ ეს არის აბიტურიენტებისთვის აი ალბათ ყველაზე მეტი მიმზიდველი ამ კუთხით ეს პროგრამა არის. რაც შეეხება მეორე პროგრამას, ეს არის მასწავლებლის მომზადების 60 კრედიტიანი პროგრამა. ამაზეც ყველაზე მეტი მიღება ჩვენ გვაქვს, ყველაზე მეტი კონკურსი ჩვენთან არის. რატომ არის ეს კონკურსები და გეტყვით ახლა კონკურსები იმიტომ არის რომ ჯერ ერთი ჩვენი უნივერსიტეტი არა მარტო ჩვენს რეგიონს, ანუ ჩვენს იმერეთის შემავალი მუნიციპალიტეტებს ფაქტიურად ჩვენ მთელ დასავლეთ საქართველოს მოიცა. ჩვენთან არის სტუდენტები არა მარტო იმერეთიდან, გურია, სამეგრელო, აჭარა მათ შორის მიუხედავად იმისა რომ არის დიდი ჩვენი მეგობარი უნივერსიტეტი, ყავს შიდა ქართლიდანაც, კახეთთანაც, ანუ ძალიან ფართო სპექტრი არის ჩვენი უნივერსიტეტი და მოიცავს ჩვენი უნივერსიტეტი. და პროფესია დღეს მოგეხსენება თქვენ როგორ დაფასდა მასწავლებლის პროფესია თვითონ ზოგადად. ამიტომ გაჩნდა მოთხოვნა რომ ადამიანებში რომ გახდეს მასწავლებელი, მაგრამ არის ის ძირითადი მაგრამ, რომელსაც უზრუნველყოფს ზუსტად ეს 60 წლიანი პროგრამა. მაგალითად რა, კონკრეტულ მაგალითს ვეთქვი, თქვა დაამთავრა სტუდენტმა ქართული ფილოლოგია, მას მასწავლებლობის უფლება არ აქვს. ის არის ფილოლოგიის ბაკალავრი. მან რომ მასწავლებლობის უფლება მოიპოვოს, დღევანდელი კანონმდებლობით, მან უნდა ჩააბაროს სასერტიფიკატო გამოსთა მხოლოდ საგანში, ადასტურებს საგნის კომპეტენციას, რომ მან საგანი იცის,
შემდეგ მოდის ჩვენთან და შიგა გამოსვლა გვაქვს ჩვენ სამოტივაციო წერილს და ჩვენ პროგრამაზე ჩარიცხვის შემდეგ 1 წლის გავლის შემდეგ ის ღებულობს იმ პროფესიულ უნარებს, ასე ვთქვათ, რომელიც გაჯერებულია პედაგოგიკა, ფსიქოლოგიის და საგნის მეთოდიკების სწავლების ციკლით. ამის ეს ღებულობს უნარებს, რომელთაც მას შეძლებს მასწავლებლობას და ერთი 60 კრედიტი, რომელიც ჩვეულებრივ საგანმანათლებლო პროგრამა არის, ჩვეულებრივ მიმდინარეობს ლექციები და ისე როგორც ძირითად პროგრამებზე, ღებულობს უკვე დასრულების, წარმატებით დასრულების შემდეგ, ღებულობს უფროსი მასწავლებლის სტატუსს და ის უკვე პროფესიაში შედის როგორც უფროსი მასწავლებელი. ეს რაც შეეხება და 60 კრედიტს გვაქვს, რა თქმა უნდა, სამაგისტრო პროგრამა, ეს არის განათლების მეცნიერებები, რომელიც ახლა გადის რეაკრედიტაციაზე და უკვე წავიდა და იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. ეს უკვე ღრმა, ანუ კვლევითი ნაწილი არის, ეს ამ პროგრამის კურსდამთავრებული ეს მასწავლებლობისთვის არ არის. ეს არის უფრო პედაგოგიკის კუთხით თავისი პოტენციალის ამაღლება, კომპეტენციის ამაღლება და უკვე კვლევით შემდეგ მომავალში, თქვათ მე მესამე საფეხურზე, სადოქტოროზე გააგრძელოს პროგრამა. რაც შეეხება მე-14 პროგრამას, ეს არის ერთობლივი სადოქტორო პროგრამა, რომელიც პრეცედენტი არ ყოფილა საქართველოში და პირველი ეს არის 4 დიდი უნივერსიტეტის ძალისხმევით და მართლა ძალიან დიდი შრომა ტევადის საქმე, დიდი შრომა ჩაიდო იმაში, რომ ეს პროგრამა ყოფილიყო, წელს უკვე ჯერ იყო პირველ ეტაპზე თქვა სტატუს შეჩერებული დოქტორანტების აღდგენა, ეხლა უკვე სექტემბრიდან მიღებას გამოაცხადებთ და აქ იქნება განათლების მიმართულები და ეს იქნება საგნის დიდაქტიკა, საგნის მეთოდიკები, პედაგოგიკა, განათლების მენეჯმენტი, ადმინისტრაცია და ასე შემდეგ, ანუ განათლების კუთხით რა მიმართულებებსაც გამოთქვამს თქვა დოქტორანტი სულის რომ მან გაიმაგროს კომპეტენცია და მეცნიერება შეყოს, ასე თქვა შევიდეს, ამის შესაძლებლობას ჩვენ ვაძლევთ. ასე რომ ამ კუთხით ჩვენ მიუხედავად იმისა რომ რაც ჩამოვთვალე ახლა ეს პროგრამები შეიძლება ვიღაცას გაუჩნდეს რომ ამხელა ტრადიციის, ამხელა ფაკულტეტი და მხოლოდ ეს 4 პროგრამა, ეს ჩვენთვის ჩვენ არ ვაკეთებთ აქცენტს რაოდენობაზე, ჩვენთვის თავია ხარისხი. რომ რაც შეიძლება ისეთი მასწავლებელი ყველაზე სენსიტიური თემა არის ახლა არ შეიძლება რომ შენ სხვათა შორის მომზადებული მასწავლებელი გააკეთო, ხო? ამისთვის აი ბატონო მამულობას ბრძანა რომ მართლა ხელი ჩაკიდებული ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის რომ პირველ რიგში გარემო შეუქმნათ ამ ბავშვებს იმისათვის რომ ისწავლონ, ცოდნა მიიღონ და ამისთვის ძალიან ბევრ რაღაცებს დავაზობთ. ასევე უკვე შემიძლია ვთქვა რომ ჩვენ აი მასწავლებლის კუთხით თითქმის საუკუნოვანი ტრადიცია აქვს ჩვენ ფაკულტეტს, უნივერსიტეტის დაარსებიდან ჩვენი ფაკულტეტი არსებობს და საკმაოდ წარმატებულად ამზადებს მასწავლებლებს. ეხლა უკვე ფიქრობთ იგივე 300 ჩვენ გვაქვს დაწყებით საფეხური მხოლოდ 300 კრედიტიანი, უკვე ფიქრობთ და თითქმის დასრულებული არის ქართული და ლიტერატურის 300 კრედიტიანი პროგრამა, ინგლისური და ლიტერატურის და მათემატიკაზეც მუშაობთ ამ პირველ ეტაპზე და ნუ ჩვენ გვინდა რომ აი სკოლა გავაჯეროთ რაც შეიძლება კარგი და ხარისხიანი მასწავლებელი. აი რატომ მოდიან სტუდენტები, დავამატებ რამდენიმე ხელოვნა. შეხედეთ რატომ მოდიან, იმიტომ რომ აი მასწავლებლებაა მთავარი მიზანი ჩვენი კურსდამთავრებული. ხოსე ჩვენი ფაკულტეტი და თუ გინდა აი ყოფილი პედაგოგიური ინსტიტუტში და უნივერსიტეტში რომ მოდის სტუდენტი, აბიტურიენტი თავის დროზე და მერე ბაკალავრიატს ამთავრებს, მას გონია რომ ის მასწავლებელია. არის ის რომ მასწავლებელი არ არის. რატომ არ იცის თქვენ ხომ ამდენი წლის განმავლობაში სწორედ იმას უნდა უხსნიდეთ 4 წლის შემდეგ ვინ იქნება? აი შეხედეთ როცა აირჩია მან და ჩაირიცხავ თქვა აი ჩაირიცხავ ქართულ ფილოლოგიას. ქართულ ფილოლოგიას დაამთავრებს ეს და გამოვა ფილოლოგიის ბაკალავრი. მას გონია რომ მასწავლებელი იქნება. ვერ იქნება მასწავლებელი. ახლა სწორად თქვა რომ რატომ მოდის ჩვენთან იმ 60 კრედიტიან პროგრამა რა მიმზიდველობა როგორ ხდება, როგორ ვიზიდავთ? იმიტომ რომ თუ იმან ის საგნის ჩაბარებით ის 60 კრედიტიანი რა ირჩია, მასწავლებლების უფლების მოპოვება გაცილებით უძნელდება. გაცილებით უძნელდება, იმიტომ რომ იმას ჭირდება გარე დაკვირვებები, იმას ჭირდება 1000 ექსპერიმენტები, 1000 საფეხურები, 1000 უამრავი რამე ბარიერებია იქ, რომელიც უნდა დაძლევოს. ამიტომ ყველაზე რეალური და მოკლე გზა არის მასწავლებლის 60 კრედიტიანი პროგრამა. ეს იწვევს იმ კონკურსს. 100 ადგილი ქონდა შაშან 200 აბიტურიენტი ყავდა მასწავლებლის პროგრამაზე. ჩვენთანაც აი სამაგისტრო საბაკალავრო. მე მგონი, როდესაც აბარებ პედაგოგიურ ფაკულტეტზე, ასეთი ინფორმაციები არა, პედაგოგიურზე სხვა ფაკულტეტზე რო შემოდის, უნივერსიტეტში, მაგალითად მათემატიკაში შემოდის. მანამდე, ხო? აბიტურიენტი. აი, ერთსაც დავამატეთ ბატონო მამულის ამ 60 კრედიტიანზე. შეხედეთ, აი ქართულ ფილოლოგიაზე მაგალითად წელს შემოვიდა ისე და წინა წლებშიც ისეთი ადამიანი, პირიქია სტუდენტი ასე ვთქვათ, რომელსაც საბაკალავრო განათლება არ ჰქონდა ქართული ფილოლოგია. თქვათ, ჰქონდა ჟურნალისტიკა, სამართალი და ასე შემდეგ, ისტორია დამთავრებული და ჩააბარა ქართული საგნის კომპეტენცია დაადასტურა
და უნდა ქართულის, ანუ მარტო ის რომ გინდა თორე ქართული ფილოლოგია მეკითხოს, ამიტომ რომ ქართულის მასწავლებელი გახდეს, აღარ არის ეს შეზღუდვა. მათემატიკაზე, ეკონომისტი და ინჟინერი. საგანს თუ ანუ შენ კომპეტენციას ადასტურე რომ მე ეს საგანი ვიცი, არა გაგიკითხება, არც აქვს მნიშვნელობა რა გაქვს საბაკალავრო განათლება, თავი ეს საგნის კომპეტენციას ადასტურებ, გადიხარ ამ 60-წლიანი პროგრამას და შედიხარ პროფესიაში როგორც უფროსი მასწავლებელი. ძალიან კარგი, ამაზე მეტი უნიკალური პროგრამაა. სხვათა შორის დღეს იყო ერთ-ერთი მქონე აბიტურიენტი მომავალი და ეკონომიკური რაღაცები აქვს დამთავრებული და როგორ შეიძლება მე ვფიქრობ ან ინგლისური ავირჩიო ან მათემატიკა ავირჩიო. ნება თქვენია, რომელსაც ჩააბარებთ, იმას აირჩიოთ მოხვალთ, გააგრძელებთ 60-ზე, სრულ უფლებიანი მასწავლებლის კვალიფიკაცია მიენიჭებთ. ძალიან კარგია. მოდი გადავინასოთ მარიამთან. მარიამი არის სტუდენტი, უკვე მეორე კურსის გამორჩეული კარგი სტუდენტი. დიახ. მარიამ, გვიამბე, აი ამ 2 წლის განმავლობაში რა გაიგე შენი მომავალი პროფესიის შესახებ, გარდა იმისა, რომ თქვათ განათლება უნდა მიიღო ასევე უნარჩვევები, უნდა იცოდეს სწორად როგორ უნდა დაგეგმოს სამომავლოდ მასწავლებლობისაკენ გზა, ხო? აი როგორც აღნიშნეს შენმა პედაგოგებმა. კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. როგორც ბატონებმა აღნიშნეს, ჩვენს უნივერსიტეტს თითქმის 100 წლიანი ისტორია აქვს და ამასთანავე 1933 წლიდან ჩვენი პედაგოგიური ფაკულტეტიც ჩართული არის ამ საგანმანათლებლო სისტემაში და თავიდან, როდესაც ვაპირებდი ჩაბარებას პედაგოგიურ ფაკულტეტზე, ძალიან ბევრი ინფორმაცია მოვიძია ამასთან დაკავშირებით, რადგანაც ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიაა, იმიტომ რომ ქვეყანას უნდა მისცეს ისეთი ბავშვები, რომლებიც შრომის უნარიანები იქნებიან, შეუძლიათ კონკურენცია გაუწიონ თუნდაც სხვას და ამიტომ მასწავლებლობა ამასთან ძალიან დიდ ასე იგი დაკავშირებულია, რადგანაც მასწავლებელმა უნდა აღზარდოს ისეთი ბავშვები, რომლებიც კონკურენტუნარიანები იქნებიან და სწორედ ქვეყნის მომავალს აქვს. კი, და ქვეყნის მომავალს კი ბატონო. და ქვეყნის მომავლისთვის მნიშვნელოვანი იქნება ეს ბავშვების მოღვაწეობა, ასე რომ ვთქვათ და თავიდან ძალიან მეშინოდა ასეთი პასუხისმგებლობის აღების, მაგრამ როდესაც მივედი უნივერსიტეტში, პირველივე დღიდანვე იგრძნობოდა კოლექტივის ერთიანობა, ბავშვებთან და სტუდენტებთან გარაჩვეულებრივი ურთიერთობა და მალევე გადავლახე ეს შიში სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ ამდენ პროფესიონალთან მიწევს ურთიერთობა უკვე 2 წელია, მე თვითონ ახლა ამ სტიპენდიანტიც გავხდი და ძალიან მიხარია, რომ ამ კოლექტივის წევრიც ვარ, შემიძლია ვთქვა. რთულია სტიპენდიის მოპოვება? კი, რთულია, იმიტომ რომ გვიწევს კონკურენცია მართლაც ძალიან კარგ სტუდენტებთან, რომლებიც ჩემს კურსზე ძალიან ბევრი კარგი სტუდენტი არის, რომლებთანაც გიწევს კონკურენციის გაწევა და დღევანდელი епидვითარებიდან გამომდინარეც უფრო გართულდა ჩემი აზრით, იმიტომ რომ კი მართალია სახში ვზივართ შეიძლება ითქვას, მაგრამ მაინც როდესაც სახლში ხარ, უფრო მეტი ყურადღებით უნდა მოусმინო ლექტორის ჩატარებულ ლექციას, უფრო მეტი ყურადღებით უნდა იყო, რადგანაც შემდეგ სამომავლოდ არაჩვეულებრივი მასწავლებელი და პედაგოგი იყო. დიახ, ნამდვილად და ზუსტად არჩეული გავს? ვთვლი, რომ არაჩვეულებრივი პროფესია მაქვს არჩეული და დაწყებითი მასწავლებელი. ძალიან კარგი. ჩვენი ეს პროგრამა ითვალისწინებს, რა თქმა უნდა. მაგისტრის ხარისხით გავა. მაგისტრის ხარისხით და შემდეგ აირჩევს კიდევ ერთ საგანს. 5 წლის შემდეგ ჩვეულებრივად შემეძლება უფროსი მასწავლებლის სტატუსი. ხო, უკვე 3 წლის შემდეგ. უკვე 3 წლის შემდეგ. უფროსი მასწავლებლის ტიტული. მე დავამატებ სტუდენტებთან ურთიერთობას. რომ ალბათ გვიყურებს ახლა ბევრი და ხშირი შეხვედრები გვაქვს ჩვენ ახლა Teams-ი გვაძლევს და ეს ონლაინ პესენი ის სახელმწიფოს რომ ძალიან ხშირად ხვდები მე სტუდენტებს ბატონი კახა ხშირი ერთად ხვდებით რა თქმა უნდა და მე მოწმებიან ამაში და ყველას მინდა მე რომ უსურო წარმატება სიტუაცია რაც არის ახლა და აღფრთოვანებული ვარ იმით რომ ისეთი კარგი ნაკადი მოვიდა პირველ კურსზე წერს ისეთი კარგი ნაკადი მოვიდა რომ 4 და 5 სტიპენდიანტი იყო ხოლმე სტიპენდიანტებმა გამახსენეს ახლა ეს 4 და 5 სტიპენდიანტი იყო პირველ კურსზე იმიტომ რომ უჭირდათ იქ უცხოენის რეგიონებიდან მოდიოდნენ ზედმეტად
25 სტიპენდიანტი ყავს კახა აჯამებს ამ საკითხებს და ხელმძღვანელობს და პირველ კურსზე პირველი შემთხვევაა საკმაოდ დიდი სტაჟი მაქვს უნივერსიტეტში მოღვაწეობის და დიდი სიამაყით ვამბობ რომ 25-მდე პირველ კურსელი უკვე პირველი სემესტრის შედეგების მიხედვით სტიპენდიანტობის კანდიდატები არიან. მაღალი დონის ბავშვები მოვიდნენ და ძალიან მახარებს ეს და ძალიან მკაცრები ხომ არ ახავთ ამ ფაკულტეტზე შეფასებების დროს, იმიტომ რომ მე მახსოვს ჩემი სტუდენტობის დროს იყვნენ ესეთი ცნობილი ლექტორები, რომლებიც ცოტა მაღალ ნიშნებზე უარს ამბობდნენ. ახლა უკვე ფასდება სტუდენტის შრომა. ის ცნობილი ლექტორებიც საკმაოდ ნორმალურად აფასებენ ახლა ის ანუ შანსი აქვს სტიპენდიის აღებისაც, შანსი აქვს მაღალი ქულების. ჩვენ გვაქვს ასეთი მიდგომა, რომ პირველივე შეხვედრა როგორც კი სტუდენტებს ხვდებით, ეგრევე ვაჟღერებთ ამას. ჩვენთვის ნიშნის დაწერის პრობლემა არ არსებობს. უბრალოდ ჩვენთვის თავარია თქვენ რაც შეიძლება მეტი ცოდნათ თქვენ თუ ნიშნის გულისთვის ხართ აქ მოსული რომ იქნებ ბარიერი გადავლახო და საგანი ჩავაბარო, აქედანვე გეტყვით რომ ჩვენი ურთიერთობა ვერ შედგება. პირიქით თქვენ უნდა აკეთოთ ის რომ რაც შეიძლება გამიჩნდეს სულ მაღალი ნიშანი დაგეწევთ თორე ის რომ ახლა ჩვენთან არ არის მაგ პრობლემა რომ ვაიმე სტუდენტს მე ნიშანს არ დავუწ. არა, უბრალოდ ნამუსე ვაგდეთ ამ ბავშვებს რომ პირიქით აქეთ მოგთხოვონ რომ არ დამიწერე რაც მეკუთვნის დამიწერე. ამის პრობლემა ჩვენ სხვათაშორისო არ გქონია. ძალიან ჯანსაღი კონკურენცია. ძალიან ჯანსაღი კონკურენცია არის და ისეთი რაღაც აკადემიური შემთხვევა ასეთიც გქონდა ჩვენ. თანაბარ პირობებში როცა დავაჯამებთ კომპიუტერით დაჯამდება, ახლა ეს მეათედებში და მეასედებში დაჯამდება ის რესაიტინგო ქულები. თანაბარ პირობებში რო იყო და ერთი სტიპენდია იყო და ორი იყო, ეს ერთი სტიპენდია ორივემ გაიყვეს. კი, სხვადასხვა შემდროსაც იყო შემოთავაზება ასეთი. თავისი ადამიანური შეთანხმება. დეკანი რექტორი ყოველთვის გვერდით გვიდგა, რომ არ დაგწყვეტო და მოგიდეულობა. ჩვენ ფაკულტეტს სხვაგვარად არც ეგების, იმიტომ რომ პედაგოგიური ფაკულტეტი ეგ ძირითადი მოღვაწე ვინც არის ყველას ჰუმანიტარული და პედაგოგიური განათლება აქვს მიღებული და ჩვენ თუ სწორად არ მივუდექით ამას და სწორად არ ამზადეთ სხვაგვარად ეს წარმოუდგენელია და ხარს ხელს გვიწვევენ სტუდენტებიც. საკმაოდ კარგი მაღალი მაჩვენებლები, საკმაოდ და ჩვენი დამოკიდებულებაც მე ვფიქრობ რომ ძალიან ნორმალურია და ძალიან კარგია. უშუალოდ კოლეგიალური მეგობრული მე ხშირად ვეუბნები მაგათ რომ ჩვენ ვართ კოლეგები, კოლეგები არიან ისინი პირველ კურსზე როგორც მოვლენ, ერთ სემესტრში ადაპტირებას გაივლიან, საუნივერსიტეტო ცხოვრების წესებს ოდნავ გაეცნობიან და უკვე ისინი ჩვენი კოლეგები არიან, რომ როგორც კოლეგა ისე უნდა მემართო და ასე დამოკიდებულებაც. რა უნარჩვევებს უნდა ფლობდეს ადამიანი, რომელიც გაბედავს ასეთ საპასუხისმგებლო პროფესიის არჩევას, ამაზედაც რომ პასუხოთ, რომ თავიდანვე იცოდნენ, რომ მხოლოდ დიპლომისთვის არ მოუხდეთ შემდეგ წლების გატარება უნივერსიტეტში. პირველი რაც მთავარია, მოწოდებით უნდა უნდოდეს მას პედაგოგობა. ამის დაძალება არ შეიძლება. თუ ადამიანში არ ზის ის რომ მე უნდა ვიყო პედაგოგი, რაც არ უნდა კარგად ისწავლოს, რაც არ უნდა კარგად ფლობდებს საგნებს, ის ვერასდროს ვერ გახდება პედაგოგი. პედაგოგი კარგი მასწავლებელი არ ნიშნავს, შენ კარგად იცი საგანი. შეიძლება მათემატიკა რაღაც კარგად ვიცოდე, მაგრამ ის როგორ მივიტანო მოსწავლემდე, რა მეთოდები გამოვიყენო, რა მიდგომა უნდა, თქვენ დარწმუნებული ვარო კარგად მოგხსენებათ. ბევრი რამ არის მასწავლებელზე დამოკიდებული, მასწავლებელმა შეიძლება შეგაყვაროს საგანი და შეიძლება შეგაზიზღოს საკუთარი თავის და მასწავლებლების საგანიც. ამიტომ თავარია რომ შინაგანი რწმენა უნდა ქონდეს, ჰუმანური უნდა იყოს, მეგობრული უნდა იყოს, გარემო ისეთი გარემო შექმნა უნდა შეეძლოს, რომ თვითონ თავისმა მოსწავლემ არ იგზნოს უცხო გარემოში თავი და რა ვიცი, ჩვენ ამას ყველაფერს ვცდილობთ ამისთვის, რომ ჩვენ ვანახებთ ამ ბავშვებს თვითონ პირველ რიგში ჩვენ სტუდენტებს, ჩვენი დამოკიდებულებით, მასდამი თუ როგორ უნდა იყოს მასწავლებელი მოსწავლის და აი მე გარემოს დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ აღიზრდება და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენი ბავშვები ამას კარგად. ბოლოს აუცილებლად უნდა ვიკითხო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის თეორიასთან ერთად პრაქტიკის მიღება. აი ეს არ გამოგჩეს 2 წუთი დაგვრჩა და აი ამის საშუალება როგორ აქვს სტუდენტებს. მე ეხლა დავამატებ და ზუსტად მაგის თქმას ვაპირებდი, მოდიშ გიხდით, რომ თავში არ გავამახვილე ყურადღება. ჩვენ სამაგისტრო პროგრამა არის, საბაკალავრო სამაგისტრო 300 კრედიტიანი ჩვენი ასე ვთქვათ პროგრამების ხერხემალი ამ შემთხვევაში. იქ გათვალისწინებული არის მე-5 კურსზე ერთწლიანი პრაქტიკის კვლევა. პლუს იმ ჩაშენებული პრაქტიკებთან და პლუს სემესტრული მიმდინარე პრაქტიკებთან. ეს პრაქტიკების კვლევა სად უნდა მოხდეს? უნდა მოხდეს დასავლეთ საქართველოს და იმერეთის რეგიონში, სადაც სკოლები პრობლემების წინაშე დგანან. ეხლა ხან ხვალაც ჩვენ ზესტაფონში მივდივართ თუ ზე ყველა დასავლეთ საქართველოს თითქმის ყველა რესურს ცენტრთან კონტაქტი გვაქვს და ვამყარებთ ვდებთ სკოლებთან მემორანდუმებს. რექტორი ჩვენთან არის,
ჩვენ ერთად ჩავდივართ იქ ყველა სკოლასთან მემორანდუმს ვაფორმებთ რომ პრაქტიკა ბავშვებმა გაიარონ იმ სკოლებში საიდანაც ისინი არიან რომ ერთი წლის განმავლობაში თავის რეგიონში იკვლიონ ის პრობლემები რაც ანუ ესეც გათვალისწინებულია ძალიან კარგი ველოდებით უკვე მომავალი წლიდან რომ ესენი სექტემბრიდან პრაქტიკაზე გაუსვათ თავიანთ როგორ არის იცით აი გადის პრაქტიკაზე ბრძანებადა მომლო ანუ მერვე მეცხრე სემესტრია მთელი სემესტრი პრაქტიკა ორი პრაქტიკაა საკმაოდ 25 კრედიტია ჯამში და ის პრაქტიკაზე ყოფნის პერიოდში ახდენს პრობლემის იდენტიფიცირებას და უკვე იწყებს კვლევას. ანუ ჩვენ მას გამზადებულს არ ვაზრობთ, კიდევ თორემ ეს იკვლი არა. თვითონ რასაც დაინახავს, აი იმაზე აწარმოებს კვლევას და ქვის სამაგისტრო ნაშრომს. უნარჩვევებსაც იკვლევს საკუთარ თავში, ძალებსაც გამოიმუშავებს და ერთი წლის განმავლობაში იკვლევს ამას, სამაგისტრო ნაშრომს დაიცავს და მიენიჭება კვალიფიკაცია. კიდევ ერთხელ მე ვიმეორებ და ძალიან დიდი სიამაყით და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას თქვენ ტელევიზიას, რომ საინფორმაციო საშუალებები ალბათ დასავლეთ საქართველოს წვდება, რომ იმერეთის და დასავლეთ საქართველოს ყველა რეგიონთან და რესურსთან და ყველა საშუალო საჯარო 373 სკოლა არის იმერეთში. ყველასთან აბსოლუტურად მემორანდუმი გვექნება, იმიტომ რომ ვინ საიდან მოდის ჩვენ არ ვიცით, ყველას მისასვლელი ადგილი ექნეს და ყველა რეგიონთან სამეგრელოსაც გადავწყვეტით, რაჭა-ლეჩხუმსაც, სვანეთსაც, გურიასაც და ეს პროცესი იყო დაწყებული, რომელიც მაისის ბოლომდე უნდა დავამთავროთ, რომ პრაქტიკის კვლევა ჩავატაროთ ღირსეულად. მოკეთ საკმაოდ ბევრი დაფინანსებული ადგილი, ძალიან კარგი ისტორიასთან ერთად თანამედროვედ უკვე მოწყობილი კაბინეტები, პედაგოგები, რომლებიც დაგეხმარებიან და გვერდით დაგიდგებიან, პედაგოგიური ფაკულტეტი ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტებს ელოდება. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ კლავ, დღეს სამშაბათია და ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის შესახებ საუბრობთ. ამჯერად აგრარული ფაკულტეტის წარმომადგენლები გვყავს მოწვეული, ქალბატონი ქეთევან კინწურაშვილი, აგრარული ფაკულტეტის დეკანი, პროფესორი, ასევე ქალბატონი მარიეტა თაბაგარი, აგრარული ფაკულტეტის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი, ასოცირებული პროფესორი, ქალბატონი იზოლდა ხასაია, ტურიზმის მიმართულების კოორდინატორი, ასოცირებული პროფესორი და რა თქმა უნდა სტუდენტი მარიამ გუგავა. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. საინტერესოა თქვენი ფაკულტეტის შესახებაც უფრო ვრცლად კიდევ ერთხელ მოამბობთ ჩვენს მაყურებელს, მით უმეტეს რომ ეს არის ისეთი პერიოდი ახლა რომ სტუდენტობისათვის სამზადისი ყველა ოჯახში ვისაც შეეხო არის განსაკუთრებით ემოციური. და ყველაზე დიდი შეიარაღება ვიცით რომ ინფორმაციაა. გისმენთ ქალბატონო ქეთევან. გეთანხმებით და ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ტელევიზიას, ჩვენს უნივერსიტეტსაც, რა თქმა უნდა, რომ მოგცა იმის საშუალება, რომ წარვადგინოთ ჩვენი ფაკულტეტი, წარვადგინოთ ის პროგრამები, რითაც ჩვენ ვართ წარმოდგენილი ბაზარზე და გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს ინფორმაცია ჩვენ შესახებ, ჩვენი ფაკულტეტის შესახებ. Ну, რა თქმა უნდა, მე არ ვიქნები განსხვავებული და ვიტყვით იმას, რომ უკვე გარკვეული ეტაპია მიმდინარეობს აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარდგენა საზოგადოების წინაშე, თუ შეიძლება ითქვას, როგორც ასე ვთქვათ, ღია კარის დღე გვაქვს მოწყობილი და დღეს ჩვენ აგრარული ფაკულტეტი ვუერთდებით იმ ესტაფეტას, რომელიც დაიწყო პირველი დღიდან უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ და ნელ-ნელა ვაგრძელებთ ჩვენს ასე ვთქვათ ჩვენი უნივერსიტეტის წარდგენას. აგრარულ ფაკულტეტს რაც შეეხება, მინდა გითხრათ, რომ ეს ფაკულტეტი ძალიან ბევრ განმარტებებს ალბათ არ საჭიროებს, რამდენად მნიშვნელოვანია, რამდენად პრიორიტეტია ყველა ის მიმართულება დარგობრივი, რომელიც შეიძლება განვითარდეს აი ამ ასე ვთქვათ დასახელების ფარგლებში და შესაბამისად ცალკეული დარგობრივი მიმართულებისთვის მომზადებული სპეციალისტები მიეწოდოს ჩვენს ასე ვთქვათ ქვეყანას როგორც გარკვეული კომპეტენციების მქონე და შეიქმნას ის სიტუაცია, რასაც ქვია ქვეყნის ეკონომიკის განვითარება, უკეთესი მომავლისთვის ზრუნვა და ასე შემდეგ. აი თქვენ რაც ჩამოთვალეთ, ასე მგონია რომ ბოლო პერიოდმა, ბოლო რამოდენიმე წელმა განსაკუთრებით აჩვენა, რომ ზუსტად ამისათვის მნიშვნელოვანია აგრარული ფაკულტეტის განსაკუთრებული ყურადღების მიქცევა და ამ პროფესიებმა
ასე რომ თქვა თავი დაიფასა. დიახ და დიდი მადლობა ზუსტად აი ამ შენიშვნის თუ მინიშნებისთვის. მართლაც დღევანდელმა პანდემ სიტუაციამ აჩვენა, რომ დაადასტურა ისიც, რომ ჩვენ ვინმეზე დამოკიდებული არ უნდა ვიყოთ, ჩვენი მოსახლეობის გამოკვება, უზრუნველყოფა სასურსათო პროდუქციით ჩვენ თავად უნდა შევეძლოს და სწორედ აგრარული ფაკულტეტი თავისი საგანმანათლებლო პროგრამებით ემსახურება ამას. მე ძალიან მოკლედ გეტყვით, თუ შეიძლება ითქვას იმ სტრუქტურის შესახებ, რა სტრუქტურითაც არის წარმოდგენილი აგრარული ფაკულტეტი, ადმინისტრაციული რგოლის გარდა დეპარტამენტები წარმოადგენენ, 5 მთავარი დეპარტამენტი ემსახურება 4 მნიშვნელოვანი საბაკალავრო პროგრამის განხორციელებას, 3 სამაგისტრო და 1 სადოქტორო პროგრამა, ანუ 3-ვე საფეხურის პროგრამა ფუნქციონირებს აგრარულ ფაკულტეტზე. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ აი იმისთვის, რომ სასწავლო პროცესი ნორმალურად განხორციელდეს, ჩვენი პროფილიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკულ ლაბორატორიული მეცადინეობები, პრაქტიკა, რასაც ქვია და სწორედ ამიტომ უნივერსიტეტს როგორც სტრუქტურული ერთეულები და ჩვენ ფაკულტეტს უფრო ზუსტად გააჩნია 2 სასწავლო მეურნეობა და გააჩნია დარგობრივი მიმართულებისთვის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, აგრარულ მიმართულებათა სამეცნიერო კვლევითი ცენტრი. აი ეს ყველაფერი ქმნის 2 მნიშვნელოვან პროფილს ჩვენს ფაკულტეტზე, საგანმანათლებლო პროფილს და სამეცნიერო კვლევით პროფილს. საგანმანათლებლო პროფილის თვალსაზრისით ჩვენ ასე ვთქვათ, დღეს წარმოდგენილი ვართ ისეთნაირად და ადმინისტრაციაშიც ისე ვართ განაწილებული, თუ შეიძლება ითქვას, პერსონალი, რომ კონკრეტულ საგანმანათლებლო პროგრამას წარმოვადგენთ. ანუ მნიშვნელოვანი ინტეგრირებული დიდი პროგრამა, ეს არის პროგრამა აგრონომია, რომელიც სახელმწიფოსგან დაფინანსებული პროგრამაა და ასე ვთქვათ, აი ამ პროგრამის შესახებ უფრო დეტალურად, როგორც ამ სფეროს წარმომადგენელი, ისაუბრებს ქალბატონი მარიეტა. შემდეგი 2 მნიშვნელოვანი პროგრამა, ეს არის საინჟინრო მიმართულების პროგრამები, 1 აგროინჟინერიის მიმართულების პროგრამა, მეორე სასურსათო ტექნოლოგიის მიმართულების პროგრამა, 2-ოდე სიტყვას ვიტყვი ამ პროგრამების შესახებ და მეოთხე ასევე მნიშვნელოვანი პროგრამა, ეს არის ტურიზმის საგანმანათლებლო პროგრამა თავისი საფეხურებით და ქალბატონი იზოლდა ისაუბრებს აი ამის შესახებ. ალბათ ყველაფერი იმაზე, რასაც ჩვენ ვიტყვით, ჩვენი მარიამი დაგიდასტურებთ თუ შეაფასებთ თუ იმედია თავის მოსაზრებას გეტყვით, რომ არ მოგცემს, ასე ვთქვათ, რაიმე ესეთი გადახრის საშუალებას, ალბათ ეს მთელი სტუდენტობის პერიოდში გამოირჩეოდა, ჩვენი წამყვანი სტუდენტი იყო, ტუტორი იყო, ძალიან ესეთი აქტიური სტუდენტი გახლდათ და ასე რომ მას შეფასებად შეუძლია და თავისი სიტყვაც მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 700 სტუდენტია ფაკულტეტზე და ტუტორთა ჯგუფი მე არ მინდა ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის ფუნქციაში გადავიჭრე ახლა, მაგრამ ძალიან აქტიური ტუტორები გვყავს სტუდენტების სახით, დაახლოებით 10 ტუტორი, ანუ ესენი არიან მოტივირებული სტუდენტები, რომ თავიანთ მეგობრებს ინფორმაცია მიაწოდნონ, ჩვენს მიერ ასე ვთქვათ, განსაზღვრული რაღაც საკითხები იქნება თუ თემატიკები წამოწიონ წინა პლანზე და მიიტანონ სტუდენტებთან და ასე შემდეგ. ნუ ამაზე თვითონ იტყვის. მთავარია, რომ ჩვენ რა გარემოს ვქნით აგრარულ ფაკულტეტზე, იმისთვის, რომ პოტენციურმა სტუდენტმა, ანუ დღეს აბიტურიენტმა მიიღოს გადაწყვეტილება, აირჩიოს ის მნიშვნელოვანი პროგრამები, რომელიც ფაკულტეტზე ხორციელდება და ამით სარგებლობა მოუტანოს შემდგომში მის თავსაც, მის ოჯახს
ოჯახსაც და ქვეყანასაც როგორც ასე ვთქვათ ქვეყნის განმავითარებელი კონტინგენტი თუ შეიძლება ასე ითქვას. სახელმწიფო დაფინანსებითაც მე მინდა გითხრათ ნამდვილად სახელმწიფო დაფინანსება არსებობს ჩვენ სამ პროგრამაზე აგრონომია, აგროინჟინერია, აგრონედლეულის კვების პროდუქტების ტექნოლოგია და ექსპერტიზა დაფინანსებულია სახელმწიფოსგან. გარდა ამისა მინდა გითხრათ რომ უნივერსიტეტის ადმინისტრაციის ასე ვთქვათ ყველანაირი მობილიზებით გარდა იმისა რომ სტიპენდიების გაცემა ხდება ჩვენ სტუდენტებზე, არამედ სპეციალური ფონდებია შექმნილი, ცალკე რექტორს თავის ფონდი აქვს შექმნილი, გარდა ამისა სოციალურად დაუცველებისა და სხვადასხვა კატეგორიის მქონე სტუდენტებისთვის ფინანსური დახმარებები ხორციელდება და აი ჩვენთან ახლა მაგალითად გადასახადის პრობლემა იმდენად არ აქვს სტუდენტებს, რადგანაც სახელმწიფოსგან დაფინანსებულია, მაგრამ ტურიზმის პროგრამაზე, რომელიც ძალიან მრავალ სტუდენტიანი პროგრამა გახლავთ, იქ ასე ვთქვათ სტუდენტი იხდის თანხას, მაგრამ მაქსიმალურად ვუწყობთ ხელს ჩვენ იმისთვის, რომ მან შეიმსუბუქოს ჩვენი დახმარება ხდება სტიპენდიების სახით, როგორც გითხარით, მნიშვნელოვნად და გარდა ამისა იმ დახმარებების სახით, რომელიც ხორციელდება, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტის ეგიდით. ეხლა მე რა თქმა უნდა და ჩვენი ძირითადი მიზანი თქვენთან მოსვლისა დღეს არის, რომ საზოგადოებას გავაცნოთ ჩვენი პროგრამების შესახებ, მაგრამ ორიოდე სიტყვა აუცილებლად მინდა ვთქვა ჩვენი ფაკულტეტის ისტორიაზე, იმიტომ რომ ჩვენ უკანასკნელი 10 წელია აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტრუქტურული ერთეულად ვიქეთით, დიახ, ფაკულტეტის სტატუსით ფუნქციონირებთ ჩვენი უნივერსიტეტის რეორგანიზაციის შემდეგ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აგრარულ ფაკულტეტს 70 წლიანი ისტორია მოსდევს თავისი საქმიანობისა, როგორც ეს გახლავთ თუ შეიძლება ითქვას სამართალმემკვიდრე საქართველოს სუბტროპიკული მეურნეობის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ცნობილი იყო ჩვენი უნივერსიტეტი და ამას აგრძელებს ამ ტრადიციას აგრარული ფაკულტეტი და რაშიც გვერდით უდგას აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ადმინისტრაცია, როგორც ადრინდელი, რაც ჩვენ შემოუერთდით მას, მის შემდეგ ისე ახლანდელი ადმინისტრაცია, რომ ფაკულტეტმა ის თავისი ფაკულტეტები, რომელიც გააჩნდა ცალ-ცალკე 4 ფაკულტეტი, ეხლა საბაკალავრო თუ სამაგისტრო პროგრამების სახით წარმოადგინოს და მისცეს, ასე ვთქვათ, კვალიფიციური სპეციალისტი ჩვენს ქვეყანას. ამდენად ჩვენი კურსდამთავრებულები გამოირჩევიან ძალიან საზოგადოებაში, ყველა ფენის წარმომადგენლები არიან, სამეცნიერო თვალსაზრისით იქნება თუ დაუშვათ დარგობრივი თუ საჯარო სამსახურებით, აკადემიკოსები, მრავალფეროვნება დიახ, იძლება ის პროფესია. დიახ, ნამდვილად, თითქმის ყველა სამეურნეო დარგის ასე ვთქვათ, განსაკუთრებულ თანამდებობრივ ადგილებს იკავებენ ჩვენი სპეციალობის კურსდამთავრებულები. გადავინაცვლოთ მინდა ქართველი დაგიბრუნდებით, რომ რის საშუალებასაც მომცემს ქაბატონო მარიეტა მოგესალმებით. მოგეთ აგრარული ფაკულტეტი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა ქვეყნის გადასარჩენად, ხო? სტუდენტებს რით ვიზიდავთ ამ წუთას, გარდა იმისა, რომ გვაქვს ისტორია, რომ მნიშვნელოვანი ამ ფაკულტეტის კვლავ და კვლავ აქტიური სიცოცხლე და მასში ჩართულობა სტუდენტების ადამიანებისა აქტიურად, რას გვეტყვით? პირველ რიგში მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენ ფართო აუდიტორიას, რომელიც დღეს გვისმენს. დაწუნებული ვარ ჩვენი პედაგოგები, ჩვენი სტუდენტები, ყოფილი სტუდენტები და ის ხალხი, რომელსაც არჩევანი აქვს გაკეთებული აგრარულ ფაკულტეტზე. პირველ რიგში. მე მინდა ძალიან მცირე რეზიუმე გავაკეთო უბრალოდ ჩვენი ფაკულტეტის ხარისხის სამსახურის მუშაობასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე ერთ-ერთ პროგრამას შევეხები, რომელიც უშუალოდ მთავარი და მნიშვნელოვანია ჩვენს ფაკულტეტზე და მიცეთ ახლა მაყურებელს ყველა ის ინფორმაცია, რაც ამ პროგრამებთან დაკავშირებით. დიახ. აგრარული ფაკულტეტის ხარისხის სამსახური აქტიურად არის ჩართული
ამ პროგრამების განხორციელებაში და მასთან ერთად ის ყველა აკადემიური პერსონალი, ის დამსაქმებელი, კურსდამთავრებული და ყველა სტუდენტი, რომელიც უშუალოდ კავშირშია ჩვენს ფაკულტეტთან, რომელსაც დაუმთავრებია, წასულა გარკვეული თანამდებობა დაუკავებია, ჩვენთან კავშირს არ წყვეტს, რა თქმა უნდა, ყოველთვიურად თითქმის კონტაქტები გვაქვს ჩვენ მათთან, უკავშირდებით და ახალ-ახალი ინფორმაციებით ჩვენ ჯერდებით მათთან ერთად და გუზიარებთ ჩვენ სტუდენტებს და იმ ფართო აუდიტორიას, რომელიც მომავალში აპირებს ჩვენ ფაკულტეტთან დაკავშირებას და უნდა რომ აგრარულ ფაკულტეტზე მიიღოს განათლება და შესაბამის ცოდნას ვაძლევთ ჩვენ მას ამის გამო. რაც შეეხება თვითონ პირადად ჩვენი ფაკულტეტის ხარისხის სამსახურის მუშაობას, უშუალოდ ძალიან ესეთი ფართოდ არის ჩართული სწავლასწავლების პროცესში. ამას დამეთანხმებიან ჩვენი სტუდენტები და ყველა ის კურსდამთავრებულები. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროცესი ჩვენთან საკმაოდ მაღალ დონეზე მიმდინარეობს, იმიტომ რომ ხარისხის სამსახური, უნივერსიტეტის ხარისხის სამსახურთან ერთად კოორდინაციას უწევს ყველა იმ ასპექტს, რომელიც ჩვენ გეგმით გვაქვს მთელი წლის განმავლობაში გაწერილი. პერიოდულად ჩვენ სასწავლო წლის განმავლობაში ყოველ სემესტრში ვაწარმოებთ სტუდენტთა გამოკითხვას. ვიზიარებთ მათ მოსაზრებებს და შემდეგ უკვე უკავშირს უბრუნებთ ჩვენ ამ სტუდენტებს. აი ამ გამოკითხვაში ძირითადად თქვენი არსი რა დევს, რა გაინტერესებს? ის არის, რამდენად კმაყოფილი არიან ამ არჩევანით. პირველი კითხვა არის ეს ყოველთვის და აირჩევდნენ თუ არა კიდევ ერთხელ ამ სპეციალობებს, ან ამ პროფესიას, თუნდაც განსხვავებულს ამ ფაკულტეტზე არსებულ პროგრამას და ისინი უმრავლეს შემთხვევაში გარკვეული პროცენტი არის რომ აირჩევდნენ, იმიტომ რომ საკმაოდ კმაყოფილები არიან ისინი ჩვენი როგორც აკადემიური პერსონალით, ისე ჩვენი მომსახურებით, რასაც ჩვენ სტუდენტებს ვაძლევთ და შესაბამის განათლებას ღებულობენ ისინი. აი თვითონ პროფესიული უნარჩვევები უკვე რომელი კურსიდან შემოდის? პროფესიული ძირითადად გეტყვით ახლა პროგრამა აგრონომია. ეს არის საბაკალავრო პროგრამა, რომელიც არის უკვე 2019 წელს მან მიიღო აკრედიტაცია, 7 წლიანი აკრედიტაცია მიიღო. ეს ახლა სტანდარტებთან შესაბამისობაში არის. გარკვეულად ჩვენ გარკვეული ჯგუფი მუშაობდა პროგრამასთან დაკავშირებით, ეს იყო თვითშეფასების ჯგუფი, სადაც მონაწილეობას ღებულობდა ყველა ის აკადემიური პერსონალი, რომელიც აქტიურად იყო ჩართული ამ პროგრამის მომზადებაში. პროგრამის ხელმძღვანელი ქალბატონი პროფესორი რუზა ლორთგიფანიძე ხელმძღვანელობს ამ პროგრამას და რა თქმა უნდა, ჩემი თაოსნობით ხარისხის სამსახურის და ყველა იმ აკადემიური პერსონალის ჩართულობით, რომელიც უშუალოდ ამ პროგრამასთან იყო დაკავშირებული. რაც შეეხება თვითონ პროგრამას, ეს პროგრამა არის 240 კრედიტიანი და შედგება 4 ძირითადი მოდულისაგან. მისი კვალიფიკაცია ეს არის აგრონომიის ბაკალავრი. ამ აგრონომიის ბაკალავრით ეს 4 მოდული შედგება არის აგროეკოლოგია, აგროტექნოლოგია, საბახო საპარკო მეურნეობა და მცენარეთა ძაცვა. აი ეს ბირთვი მთლიანად ქმნის საკმაოდ საინტერესოა. ეს ბირთვი მთლიანად ქმნის იმას, რომ ჩვენ მაღალ კვალიფიციური, კარგად ჩამოყალიბებული სპეციალისტები მივაწოდოთ სოფლის მეურნეობის სფეროს და ყველა პირობა აქვთ მათ იმისათვის შექმნილი, რომ თეორიული განათლება მიიღონ და პარალელურად ყველა მოდულს აქვს თავისი სასწავლო პრაქტიკა, საველე პრაქტიკა, რომელიც პირველად დავნერგეთ ჩვენ ამ პროგრამისათვის და განახორციელონ ის უნარჩვევები, რომელსაც ისინი ჩამოაყალიბებენ თეორიულად, სწავლობენ, ხოლო შემდეგ პრაქტიკულად ამ პრაქტიკების პერიოდში ჩვენ გვაქვს პრაქტიკის ობიექტები, სადაც გაწერილია, იქაც ყველა პირობაა დაცული იმისათვის, რომ მათ პრაქტიკულად შეისწავლონ უკვე ის თანამედროვე აგროტექნოლოგიები, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ და მაღალ კვალიფიციურ სპეციალისტებად დაუბრუნდნენ თავიანთ რეგიონს თუ ოჯახს და თუ ფერმერულ მეურნეობას ჩამოაყალიბებენ, ძალიან კარგი იქნება და ინდივიდუალურ მეურნეობასაც ძალიან მარტივად მართავენ აი ამ შემთხვევაში. გარდა ამისა, აი ამ პროგრამას მით უმეტეს რომ სახელმწიფო გარკვეულწილად პროგრამებს თავაზობთ ნებისმიერ მსურველს და თუ დამთავრებული გექნება და ამხელაცოდნით შეიარაღებული იქნებით, შეგიძლია სახელმწიფო დაფინანსებით საკმაოდ საინტერესო რაღაც პროექტი წამოიწყო ადამიანს. ეს არის მთავარი პრიორიტეტი აი ამ პროგრამისათვის, რომ სახელმწიფო აფინანსებს და ეს რადიკალურად მნიშვნელოვანია თითოეული ოჯახისათვის.
ამისათვის, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი შეღავათია, ხომ, რა თქმა უნდა, მშობლისთვის, იმიტომ რომ იცით დღეს სტუდენტის რჩენა რა თანხებთან არის დაკავშირებული, ამიტომ ის რეგიონი, რომელსაც იმერეთის რეგიონი ქვია, ჩვენ შემოვიფარგლებით აი ამ ჩვენი ახალგაზრდებით უმრავლს, თუმცა სხვა რეგიონებიდანაც ყავს ძალიან ბევრია ისეთი, რომელიც სულ აღმოსავლეთიდან დიახმოდიან ჩვენთან და იღებენ საკმაოდ განათლებას. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ ჩვენი კურსდამთავრებულები, წარმატებულები არიან და მოხარული ვართ იმ კუთხითაც, რომ მათ უჩნდებათ სურვილი, რადგან აგრონომიის პროგრამას კიდევ აქვს სამაგისტრო პროგრამა და სადოქტორო პროგრამა და მათ უნვითარდებათ ის უნარჩვევები სამეცნიერო კვლევითი მუშაობის აი ამ 4 წლის განმავლობაში, 8 სემესტრის განმავლობაში ისინი სწავლობენ, რომ მათ გააგრძელონ სწავლა მაგისტრატურაში, შემდეგ დოქტორანტურაში და ჩვენ ყველა პირობას ვუქმნით ამისათვის, რომ ჩვენი სტუდენტები საკმაოდ წარმატებულები წარსდგნენ აი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი რეგიონის და ყველა იმ ადამიანის წინაშე, ვის წინაშე ჩვენ ვალდებულება გვაქვს. მე მგონია რომ ახლა არის ის პერიოდი, როდესაც თქვენმა ფაკულტეტმა განსაკუთრებით ამბიციური, განსაკუთრებით ენერგიული სტუდენტები უნდა აღზარდოთ, იმიტომ რომ ამ ქვეყანას ამ წუთას ეს ჭირდება. რა თქმა უნდა. გარდა ამისა, პროგრამა აგრონომიას აქვს მაინორ პროგრამები, რომელიც შეუძლიათ მათ სპეციალობაც შეიცვალონ სხვა სპეციალობიდან მოვიდნენ. ეს არის აგროეკოლოგია, აგროტექნოლოგია და საბაღო საპარკო მეურნეობა. ეს არის 60 კრედიტის ფარგლებში. ფაქტიურად ისინი მესამე სემესტრიდან იწყებენ სწავლას და ძალიან კარგად უძღვებიან, ისეთი კმაყოფილები მიდიან, რომ პარალელურად ღებულობენ აგროტექნოლოგიის, აგროეკოლოგიის, საბაღო საპარკო მეურნეობის სპეციალობით განათლებას და ორი სპეციალობით გამოდის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ აგროტექნოლოგმა შეიძლება უნდა იცოდეს აგროინჟინერია უფრო საფუძვლიანად და აი ეს არის ზუსტად ამ პარალელურ რეჟიმში, რომ ჩვენი სტუდენტები ერთვებიან. თუმცა სხვა სპეციალობის, სხვა ფაკულტეტების ბავშვებიც არიან ჩვენთან, ასევე ჩვენი სპეციალობის ბავშვებიც მიდიან სხვა ფაკულტეტზე, ღებულობენ გარკვეულ განათლებას, ეს არჩევითია, მათ როგორც უნდათ ისე აკეთებენ არჩევანს. გარდა ამისა, სტუდენტებს ჩვენთან აქვს ყოველწლიურად ჩვენთან ტარდება სამეცნიერო კონფერენცია სტუდენტთა. აი ეს სტუდენტები თვითონ თავიანთი ინიციატივით მოდიან ჩვენთან, რომ მივცეთ თემა, დავამუშაოთ, გამოვიყვანოთ კონფერენციაზე და შესაბამისად ისინი ჩართულები არიან სამეცნიერო კვლევით მუშაობაში, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს კვლევითი ბაზა ასეთი ნოსრის სასწავლო მეურნეობაში, გებუთში და არის კიდევ სამეცნიერო კვლევითი ბაზა, ციტრუსოვანი კულტურებია იქ, რომელსაც თავის ხელმძღვანელი უძღვება და გარკვეულ ცდებს და კვლევებს ვაწარმოებთ ამ ობიექტებზე. გარდა ამისა, კიდევ მინდა ვთქვა, რომ აგერ ჩვენი მარიამი ხარისხის სამსახურში ჩვენთან იყოს ტუტორები ყავს, საკმაოდ წარმატებული სტუდენტები, დამამთავრებელი კურსის ძირითადად, რომელიც პირველი სემესტრის მეორე, მესამე, მეოთხე სემესტრის სტუდენტებს კოორდინირებას უწევენ, ეხმარებიან სასწავლო პროცესში, აი სესიების ჩატარების დროს, აი ამ კონფერენციებში რომ მონაწილეობა მიიღონ და უწევენ კოორდინირებას, გამოკითხვებში ღებულობენ მონაწილეობას და ფაქტიურად მე ისე მაქვს განაწილებული ეს ტუტორები, განაწილებული ისე არიან, რომ ყველა სპეციალობიდან ამყავს თითოეული აყვანილი და აი ეს ბავშვები იმდენად აქტიურად ერთვებიან, რომ მე კიდევ უწევენ რეკომენდაციას მის მეგობრებს, რომ აი თქვენ ჩაერთვეთ აი ამ მაშინ ხარისხის სამსახურის ტუტორთა სიაში და აი აქ თქვენ მიიღებთ ძალიან კარგ განათლებას და გამოცდილებას და ისინი ერთმანეთს ეხმარებიან. დიახ, აი მარიამი ჩემი ყოფილი ტუტორია, თვითონაც დაადასტურებს ამ ყველაფერს, რომ ჩვენს ფაკულტეტზე მინდა ვთქვა, რომ ყველა პირობაა შექმნილი სტუდენტებმა, რომ ნორმალურად მიიღონ განათლება, სწავლების პროცესი ძალიან კარგად მიმდინარეობს და იმ თანამედროვე მეთოდების გამოყენებით, რომელიც ჩვენ შემოგთავაზეს, აი ასეთ მაღალ დონეზე ჩვენ სტუდენტებს ვაწვდით აი ამ ჩვენს ინფორმაციას და შესაბამის ცოდნას ვაცლებთ. დიახ, ქალბატონი იზოლდასთან გადავინაცვლოთ, ხო? ცოტა დაგვჭირდა. ეს არა ხო, იმიტომ რომ გადავინაცვლოთ, მაგრამ ნახეთ რა მინდა რომ გითხრათ და მე შევეცდები ძალიან მოკლედ. როგორც გითხარით, კომპლექსური მიდგომა აქვს აგრარულ. თქვენ დასვით ეს შეკითხვა, ხო? აგრარული ფაკულტეტის პროგრამები კომპლექსური. ანუ რა ხდება? მოსავლის მოვლა მოყვანა, რაც აგრონომიის საქმეა. ამ მოსავლის მოყვანაში მას
ეხმარება აგროინჟინერიის მიმართულების, სოფლის მეურნეობის მექანიზაციის, ტვირთების გადაზიდვების და ასე შემდეგ სპეციალობის, ასე ვთქვათ, სტუდენტები და კურსდამთავრებულები და შემდეგ უკვე მოვლილ, მოყვანილ მოსავალს გადაამუშავებს გადამამუშავებელი. აი ზუსტად ამ ხაზს ემსახურება ჩვენი საგანმანათლებლო პროგრამები. აგრონომიის შემდეგ წარმოგიდგენთ აგროინჟინერია, საბაკალავრო პროგრამას, როგორც გითხარით, კვალიფიკაციით აგროინჟინერიის ბაკალავრი, თუმცა აკრედიტაცია მან უკვე გაიარა სახელწოდებით ტექნიკური სისტემები და ტექნოლოგიები აგრობიზნესში და ეხლა ჩარიცხული სტუდენტები უკვე ამნაირი დასახელებით დაამთავრებენ თუ შეიძლება ამ პროგრამას და თვითონ დასახელებაც კი იძლევა წარმოდგენას თუ როგორი კვალიფიკაციის სპეციალისტები უნდა მიეწოდოს, ასე ვთქვათ, ქვეყანას ამ პროგრამის კურსდამთავრებულები. ეს პროგრამაც სახელმწიფოსგან დაფინანსებულია, ჩვენგან ხელშეწყობილია ყველანაირად, არის შესაბამისი ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. შემდეგი პროგრამა ეს არის აგრონედლეულის კვების პროდუქტების ტექნოლოგია და ექსპერტიზა. კურსდამთავრებულს ეძლევა სასურსათო ტექნოლოგიის ბაკალავრის აკადემიური ხარისხი, ანუ ესენი არიან ინჟინერ ტექნოლოგები, რომლებიც სასურსათო პროდუქტების მიღებით არიან დაკავებული, ანუ გადამუშავება, ხილი, ბოსნეული იქნება თუ აი დამბაქო სხვადასხვა საკვები პროდუქტების მიღების ტექნოლოგია და ექსპერტიზა. მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად ერთადერთი პროგრამაა მიმართულების საქართველოში, რომელიც ერთდროულად ტექნოლოგსაც და ექსპერტსაც ამზადებს კურსდამთავრებულს. ეს პროგრამა სახელმწიფოსგან დაფინანსებულია და სწავლა აქ უფასოა. და ბოლოს, ოღონდ თქვენ ისწავლეთ, ოღონდ და აი ბოლოს ყველაფერი ამის შემდეგ, როდესაც ადამიანი უკვე ყველანაირად უზრუნველყოფილია საკვებით, პრობლემა არ აქვს მას ჯანმრთელობის მდგომარეობის, ამ დროს მოდის სულიერება, ესთეტიკა, გარემო სიტუაცია, გართობა, რასაც ემსახურება ზუსტად ჩვენი ტურიზმის მიმართულების პროგრამა და მე ახლა ქალბატონ იზოლდა ხასაიას გადავცემ სიტყვას ამ მიმართულებით. ქალბატონო იზოლდა, საკმაოდ მნიშვნელოვანი გახდა აი ეს სფერო საერთოდ ქვეყნისთვის და ასევე ლოგიკურია მოთხოვნაც გაიზარდა, ხო? მოთხოვნასთან ერთად თქვენც უნდა შეთავაზოთ ის სერვისი, რომელიც იქნება ძალიან თანამედროვე და გამოსადეგარი პროფესიაში უკვე თავის დასამკვიდრებლად. როგორ ახერხებთ? მოგესალმებით. მე მინდა გითხრათ, რომ ტურიზმი მზარდი სექტორია საერთოდ და ქვეყნის ეკონომიკისათვის ძალიან მნიშვნელოვანი როლი ენიჭება ამას და შესაბამისად სპეციალისტების მომზადება ამ სფეროსთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ფაკულტეტზე გვაქვს შესაძლებლობა მოვამზადოთ ორი პროგრამა ფუნქციონირებს, მოვამზადოთ ამ დარგის სპეციალისტები, ეს არის საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამა. და შესაბამისად ამ პროგრამის ათვისების შემდეგ მათ ენიჭებათ ბიზნესის ადმინისტრების ბაკალავრის აკადემიური ხარისხი და შესაბამისად ბიზნესის ადმინისტრების მაგისტრის აკადემიური ხარისხი ტურიზმში. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ორივე პროგრამა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ამ სფეროსთვის მოამზადოს სპეციალისტები. რა უპირატესობა აქვს ჩვენ პროგრამებს და რატო უნდა აირჩიოს ეს პროგრამები მსურველმა? ანუ პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება არის სპეციალისტების მომზადების ამ პროგრამებით, ეს 20 წელზე მეტია, გამზადებს სპეციალისტებს ამ დარგში. და არის საკმაოდ გამოცდილი აკადემიური პერსონალი და თითქმის ყველას აქვს სტაჟირება უცხოეთში გავლილი, აქვს პუბლიკაციები რეიტინგულ ჟურნალებში, ეს არის ხალხი, ვინც მონაწილეობს საერთაშორისო კონფერენციებში, ტრენინგებში და ასე შემდეგ, ანუ მუდმივად არის ზრდაზე მიმართული ტენდენცია. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აი ჩვენ პროგრამებში თეორიულთან ერთად არის კიდევ პრაქტიკული უნარების განვითარების შესაძლებლობა. ანუ მხოლოდ თეორია კი არა, აუცილებელი კომპონენტია პრაქტიკა. სად გადიან პრაქტიკას? აი მეორე კურსის სტუდენტები ძირითადად ანვითარებენ, მაგალითად
გიდის უნარებს. მესამე კურსის სტუდენტებისათვის უფრო მენეჯერული უნარები და შესაბამის ობიექტებზე არის პრაქტიკა. ანუ ეს ტურისტული კომპანიებია, არიან ისინი აქტიურად ჩართული ამ სასტუმროები, ეს ბრენდული სასტუმროები. საერთოდ ცოტა პანდემიამ შეგვიშალა ხელი, თორემ ძირითადად აი ასეთ წარმატებული სტუდენტები გადიოდნენ ბრენდულ სასტუმროებში ბათუმში. სხვადასხვა შანსიც ექნებოდათ, რომ თუ კი საკუთარ შესაძლებლობებს ძალიან კარგად გამოავლინდნენ პრაქტიკის დროს, სამსახურიც უკვე ჩვენ გვაქვს ეს პრაქტიკა, უკვე მეორე კურსიდან სტუდენტები ებმევიან უკვე სამუშაო პროცესში და უკვე კურსდამთავრებულმა იცის რა გააკეთოს და არაერთი მაგალითი გვაქვს, რომ აი ასე მიაღწიენ იმას, რომ არიან მენეჯერები, წამყვან პოზიციებზე არიან სასტუმრო ბიზნესში. ბევრი კურსდამთავრებული ეს ერთ-ერთი ძლიერი მხარეა, არის თქვა საზღვარგარეთ ამ ტურისტულ ბიზნესში მენეჯერი, არის საქართველოს სხვადასხვა აი ტურიზმის ინდუსტრიაში დაკავებული, არიან პროფესორები, ანუ საგანმანათლებლო სფეროში წავიდნენ, არიან დოქტორები და ასე შემდეგ. ანუ ეს ძალიან ისეთია, რომ აი კურსდამთავრებული თავისი სფეროში არის დასაქმებული რა. ამასთან ერთად კიდევ ხაზს გაუსვა მნიშვნელოვანი რომ არ გამოგჩეს, იმიტომ დრო აი მინდა ძლიერ მხარეებს გაუსვა ხაზი, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სტუდენტები არიან ბევრ აქტივობაში ჩართული. ანუ იმისათვის, რომ ჩამოყალიბდეს ის ნამდვილ კარგ სპეციალისტად, გარდა პრაქტიკისა, ის თქვათ კონფერენციებში, კვლევებში მონაწილეობს, მათ შორის აი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან თანამშრომლობით კვლევებშიც მონაწილეობენ, მათ მიერ ორგანიზებულ კონფერენციებში აი წელიწადში ორჯერ იმართება საქართველოში საერთაშორისო ტურისტული გამოფენები და აი ჩვენი სტუდენტები აქტიური მონაწილეობენ. აი გაცვლითი პროგრამებით თქვენი ფაკულტეტი რამდენად ეს ამით მინდა დავთავრებინოთ, ეს ძალიან დიდი შანსი გვაქვს. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ეს მომენტი ზუსტად ის ძლიერი მხარე არის ინტერნაციონალიზაცია და აქ ხაზს გაუსვამდი აი ესეთ პროგრამას, რომელშიც ვართ უკვე დიდი ხანია ჩართული, ეს არის ნორვეგიის საგანმანათლებლო საგრანტო პროექტი, რომლის ფარგლებში ბევრი აქტივობებია სხვადასხვა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ტურიზმის საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამის სტუდენტებს აქვთ შესაძლებლობა მიიღონ განათლება ნორვეგიის სამხრეთ-აღმოსავლეთის უნივერსიტეტში. ანუ ეს იმდენად კარგი შანსია, რომ ყველაფერი არის დაფინანსებული და კიდევ საკმაოდ მაღალი სტიპენდიები აქვთ და ამასთან ერთად ისინი ამ გარემოში არიან, ამ ინტერნაციონალურ გარემოში და ღებულობენ ისეთ უნარებს, როგორც დამოუკიდებლობა, გადაწყვეტილების მიღების დამოუკიდებლად უნარი, ანუ ისეთ უნარებს, რომელიც მათ აძლევს შესაძლებლობა ჩამოყალიბდეს, ვთქვათ, ისეთ კონკურენტუნარიან სპეციალისტად მსოფლიოს შრომის ბაზაზე. სრულფასოვანი საკუთარ თავში დარწმუნებული, ძლიერი პროფესიონალი. მოგეთ მარიამი რომ არ დაგვრჩეს ისე, მარიამ, არაფერს არ გეკითხები გარდა იმისა, რომ რამდენად მნიშვნელოვანია შენთვის რამდენიმე წლის წინ გაკეთებული არჩევანი. გაამართლა თუ არა? კი, ძალიან გაამართლა, მაგისტრატურაზე ვსწავლობ წელს 5 წელიწადია, იმდენად შევეჩვე უკვე ამ ატმოსფეროს, ისეთი თანამეგობრული ატმოსფერო შემხვდა პირველი კურსიდან, რომ ეს გამომყვა მე-4 წელს და მე-5 წელს შემდგროვი ჩამევარდი. იმდენად მიუყვები ამ ეტაპს და იმდენად აღაზარდა შესული, რომ უკვე აქედან ვეღარ გამოვდივარ და ხელახლა რომ მქონდა საშუალება დაბიტურიენტი რა იყო, ისევ ამ ნაბიჯს გადავდგამდი და აგრარულ ფაკულტეტზე ჩავაბარებდი, იმიტომ რომ უმნიშვნელოვანესი პროფესია არის, მართლაც მომავლის პროფესია, რომელიც არ ვიცი, ყველაზე მოთხოვნადი არის, განსაკუთრებით ამ ეტაპზე, როდესაც დისტანციურ რეჟიმში და მსოფლიო პანდემიის დროს უფრო გამოიკვეთა ჩვენი ფაკულტეტის და ჩვენი პროფესიის აუცილებლობა და მნიშვნელობა, ის რომ ეს აგრარული ფაკულტეტი არ არის ძალიან ფართო განსაზღვრება და აქვს ძალიან დიდი ფართო მასშტაბი და შეუძლია ძლიერი ეკონომიკური მდგრადობა რა დააკავშიროს ქვეყანასთან და ძლიერი ეკონომიკური მდგრადობა რა შეინარჩუნოს, არ ვიცი რომ ამისათვის არიან პროფესიონალები საჭირო, ამ ფაკულტეტზე ამის შანსი გაქვს.
თეორიული ცოდნა და პრაქტიკები გვაქვს ძალიან ბევრი. მეორე კურსიდან დაწყებული, მეოთხე კურსამდე დამთავრებული არის კიდე ამ პროექტებში სამეცნიერო კონფერენციები ტარდება ყოველ წელს აბსოლუტურად. არის პროექტები, ტრენინგები USAID-ის და FAO-ის მიერ. ეხლა ამ პერიოდში მეორე ეტაპზე ვიმყოფებით თხილის ასოციაციათა კომბინატში ზუგდიდში რო ტარდება. არის ძალიან აი მაგარი რასაც ქვია. მარიამი და სხვა სტუდენტები ამბობენ, რომ შემოგნატრიანო სხვა ფაკულტეტის სტუდენტები ახლა მაინდა-მაინც ძალიან ახლა მდიდარი ფაკულტეტი არა ვართ, მაგრამ ნამდვილად ყველანაირად ვაძლევთ ჩვენ სტუდენტებს იმის საშუალებას, რომ შემეცნებითი ექსკურსიები, გასვლები, ჩართულობა სხვადასხვა მომენტში განსაკუთრებით ტურიზმის ბავშვები ლაშქრობებით ანუ საინტერესო ცხოვრება არის და ჩვენ ყველა ერთი მეგობრული ჯგუფი ვართ შეკრებილი, ყველას ერთი მიმართულება გაგვაჩნია, რომ ვიყოთ ორიენტირებული მომავალზე და ვიძებთ ყველას ჩვენს ფაკულტეტზე, ვისაც ამის სურვილი ექნება და ჩვენ მზად ვართ მივიღოთ, კარი გავუხოთ და მივცეთ შესაბამისი ცოდნა, განათლება და ის ადამიანური ღირებულებებიც, რომელთაც ჩვენ ცხოვრობთ და მოვდივართ ჩვენი ფაკულტეტის სტუდენტები თუ კოლექტივი ერთმუშტად შეკრული. უღრმესი მადლობა. მე კიდევ ერთხელ დავწმუნდი იმაში და ალბათ ჩვენი მაყურებლებიც დარწმუნდნენ, რომ ყველაზე მთავარი, რაც მოყვება ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ნებისმიერ ფაკულტეტს, ეს არის მეგობრული გარემო, სადაც ყველანი სტუდენტები თუ პედაგოგები ერთობლივად ზრუნავენ, რომ თაობა მოვიდეს განსაკუთრებით კარგ გარემოში, უნივერსიტეტმა მისცეს მას ის გარემო, სადაც სიამოვნებით ისწავლის და სიამოვნებით გაატარებს იმ წლებს, რომელიც უდიდესია უნივერსიტეტის ადმინისტრაციის დამსახურება, ეს უდიდესია მისი როლი, მოტივირებულები არიან, ცდილობენ ყველანაირად, რომ ფაკულტეტების ინიციატივები ამ მიმართულებითაც, სხვა მიმართულებითაც შესაძლებლობის ფარგლებში დაგმაყოფილებული იქნას და იყოს წარმატებული უნივერსიტეტი აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი თავის აგრარულ ფაკულტეტთან ერთად. მოკლედ აგრარული ფაკულტეტი წარმოგიდგინეთ ამ ჩართვაში, ამით გემშვიდობებით, დღეს სამშაბათია, მომდევნო სამშაბათს კიდევ ერთი საინტერესო გადაცემა გელოდებათ ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტთან დაკავშირებით. მე ნინო არნებიერიძე, შევხვდებით ერთმანეთს ზუსტად ერთი კვირის შემდეგ. ნახვამდის.